მოგესალმებით. საქართველოს თვითმართველობის არჩევნების მეორე ტურის წინ ვისაუბრებთ პოლიტიკური ცხოვრების სხვადასხვა ასპექტზე უჩა ნანუაშვილთან ერთად. შეგახსენებთ, ის საქართველოს ყოფილი სახალხო დამცველია. მოგესალმებით, ბატონო უჩა, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მწვავისთვის. ბოლო ამბით უნდა დავიწყოთ, ბატონო უჩა, თქვენთან საუბარი, რომელიც სახალხო დამცველს უკავშირდება, მას შემდეგ, რაც ნინო ლომჯარიამ ექსპერტების მოკვლევის საფუძველზე განაცხადა, რომ რუსთავის საპატიმროში მიხეილ სააკაშვილის მკურნალობისთვის შესაბამისი სამედიცინო აღჭურვილობა არა, ის მართველი ძალის წარმომადგენლების მხრიდან თავდასხმის ობიექტი გახდა. ჩვენ ვიხილეთ მათი რეაქციები, მათი კომენტარები, ზოგიერთმა კი მას პოლიტიკურად მოტივირებულიც კი უწოდა. თქვენ შთაბეჭდილებას გიტოვებთ თქვენ მსგავსი რეაქციები, განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ ზოგადად ინსტიტუტის სახალხო დამცველის მიმართ ბოლო წლებში ეს არაერთი ვთქვათ გაჟღერებული მსგავსი კომენტარი და მსგავსი დამოკიდებულებაა. მსგავსი პრაქტიკა სამწუხაროდ ასევე ჩემ დროსაც იყო, მახსენდება არაერთი განმათქვამი ხელისუფლების უმაღლეს თანამდებობის პირების მხრიდან, ხელისუფლება შეიკავოს, რა თქმა უნდა, ასეთი განმათქვამებისგან თავი, რადგანაც ფაქტიურად მსგავსი გამოსვლები ხელს უწყობს ინსტიტუტის დაკნინებას, დისკრედიტაციას, როგორც საზოგადოების, ასევე საერთაშორისო საზოგადოების თვალში. ეს არის ძალიან სამწუხარო, როდესაც კიდევ ერთხელ ვიყავით მოწმე ასეთი გამონათქვამების და რა თქმა უნდა ძალიან მიუღებელია რა თქმა უნდა ასეთი გამონათქვამების შემთხვევაში. განიხილება ხელისუფლების მიერ წინასაარჩევნო შეკრება, ხო, ერთგვარი თქვა აქცია და საინტერესოა თქვა ამ აქციის შესახებ რისი თქმა შეგიძლიათ, რა ქმედება ეს და თქვენი აზრით რა მიზანს ემსახურება. ასევე აღსანიშნავია ისიც, შეიძლება დაუშვებთ თუ არა იმისა, რომ ეს იყოს ერთგვარი პასუხი ოპოზიციის აქციისა, რომელიც საკმაოდ მასშტაბური იყო, რომელიც ჩაატარეს და ასევე აქვე არ მინდა გამოგვჩეს ჩვენ კოების თანხის ანაზღაურების კომპონენტით, რასთან გვაქვს საქმე, რას ხედავს ქართველი ამომრჩეველი წინასაარჩევნოდ, მე მეორე ტურს გულისხმობ. რა თქმა უნდა, ყველა საქსოფლება, ყველა პოლიტიკურ სუბიექტს, მსგავსი შეკრების ორგანიზების, მაგრამ ამავე დროს ის ინფორმაციები, რომელიც იყო კონკრეტულად მოსკიდოსთან დაკავშირებით, რომ გარკვეულ თანხას უფლიან მონაწილეებს, რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია საყურადღებოა და ამდამარი შესასწავლი. მეორე მხრივ, ის შეზღუდვები, რომელიც უნდაც დღეს ფილტრის განმავლობაში არსებობს ხო ქალაქებში, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ეს ყველაფერი იწვევს უკმაყოფილებას მოსახლეობის, რა წინასწარ არის გადაკეტილი არაერთი ქუჩა, არ მოძრაობს ტრანსპორტი, მოსახლეობა ელოდება დიდიდან ავტობუსებს, ეს ავტობუსები რეგიონებში აგზავნი, როგორც აღმოჩნდა და საპარკინგო სივრცეები ფლიანთ არის პოლიციის ლენტების მიერ, მინდლებით მიერ დაკავებული და გადაკეტილი და რეალოდ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ერთგვარ უკმაყოფილებას იწვევს ამორჩეველში, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ეს პასუხი არის იმ ოპოზიციის მიერ ჩატარებულ აქციებზე, ხელისუფლება ცდილობს, ასე ვთქვათ, შექმნას ერთგვარი საინფორმაციო ინსტიტუტი, დააჯობოს ოპოზიციას, შექმნას იმიჯი, რომ ასაცყავს ხარდამჭერები, რა თქმა უნდა, მას ყავს ხარდამჭერები, თუმცა მეორე მხრივ ჩვენ ვხედავთ საჯარო მოხელეების მასობრივ მგზავრობას თვლის მიმართულებით, რაც რა თქმა უნდა არ გამორიცხავს გარკვეულზე წყობას. ხომ იმედეს ჩვენ ამ ბოლო თვეების განმავლობაში ნახეთ, რა როგორ ვითარდებოდა არჩევნები. ანუ არჩევნები არ არის მხოლოდ არჩევნების დღე, არჩევნები არის ასევე წინასაარჩევნო პერიოდში რაც ხდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, მაგალითად ის, რომ ეს გარემო იყო საკმაოდ დატვირთული ადამიანის უფლებათა დარღვევებით, იყო დაშინების, ხმების მოსყიდვის, როგორც კანდიდატებზე, ასევე ამომრჩეველზე ზეწოლის. არაერთი შემთხვევა ცალკე გამოსახოფია, რა თქმა უნდა, ის მედია გარემო. ოპონენტებთან საკომუნიკაციო ენა, ეგრეთ წოდებული სისხლიანი ბანერებით, ნაცების დასრულებაზე აგებული კონკრეტული პოლიტიკური რეკლამები, როგორ გამოიყურება ხელისუფლება ასეთი ქცევებით, ასეთი დამოკიდებულებით ამომრჩევლის თვალში? აი, პირველი და უკვე მოსული მეორე ტურის, თქვა და ეს პერიოდი რო შევაჯამოთ თქვენი განმოსახედიდან. ერთ-ერთი ყველაზე სამწუხარო არის ის, რომ რა თქმა უნდა, დარგვეები ხდება ყოველთვის, ძალადობასაც აქვს ადგილი, სიძულვილის ერის გამოყენებასაც, მსგავსი ბანერების შეძლოა ვიღაცამ გამოფინოს, მაგრამ როგორია სახელმწიფოს დამოკიდებულება ამის ამბეს არის მნიშვნელოვანი, ხო? იგივე ბანერთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმინეთ ცესკოს თავმჯდომარის გადაწყვეტილება, რომ მან ვერანაირი დარგვევა ვერ აღმოაჩინა ბახსოსკოს იგივე პირველი ტურის წინ, იყო მსგავსი განცხადება გავრცელებული და მისთვის პრობლემა არ იყო ასეთი ბანერების გავრცელება, ხო? იგივე შეიძლება ითქვას მედია გარემო, როდესაც წინასაარჩევნო პერიოდში უშუალოდ, მაგალითად იგივე ივლისში
50-ზე მეტი ჟურნალისტი გახდა ძალადობის მსხვერპლი და დღემდე ამ ძალადობის ორგანიზატორები არ არიან ასვისგებაში მიცემული და რეალურად გრძელდება სასამართლო საქმეები მედია ორგანიზაციების წინააღმდეგ, მათი დამცველების წინააღმდეგ, იგივე პოლიტიკური სუბიექტების წინააღმდეგ დაუსჯელობის სინდრომი ქვეყანაში არსებობს, როცა არ არიან დასჯილები, თუნდაც იგივე საარჩევნო სხვადასხვა დანაშაულში მონაწილე პირები, ხო საჯარო მოხელეები მაგალითად, რომლებმაც მიიღეს წინ არჩევნების დროს უშუალოდ არჩევნების დაკავებაში ან დარგებში მონაწილეობა და დღემდე არც ერთი პირი არ არის დასჯილი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მთლიანობაში ქმნის სურათს, რომ გარემო არის ნამდვილად არასამართლიანი, პლუს ამას ემატება ის ინფორმაციები, რომლებიც ვრცელდებოდა და კვლავ ვრცელდება ტოტალური მოსმენებთან დაკავშირებით, ხომ იგივე ეს ფაილები, რომლებიც გავრცელდა არჩევნების წინ და დღემდე ფაქტიურად კიდევ ერთი შეიძლება თქვას, რომ კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი იმას, რომ უსაფრთხოება იგივე პოლიცია, ისევე როგორც საარჩევნო ადმინისტრაცია იქნება თუ თვითონაც საგანმანათლებლო სივრცე ფაქტიურად არის პოლიტიზირებული, მთლიანად არის პოლარიზებული და პოლიტიზირებული და სანამ არ მოხდება ამ სტრუქტურების, ამ ინსტიტუტების დეპოლიტიზება, არ მოხდება ნეიტრალური საარჩევნო ადმინისტრაციის შექმნა, ნეიტრალური პოლიციის სასამართლოს უსაფრთხოების სისტემის შექმნა, ამიტომ ეს ყოველთვის იქნება მსგავსი განცდა საზოგადოებაში, რომ რეალურად საარჩევნო გარემო არ არის ობიექტური, არ არის სამართლიანი. თვითმართობის არჩევნების დაწყებამდე საქართველოში ჩამოვიდა საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, ხო? და მის ჩამოსვლას შემდეგ მოყვა ექსპრეზიდენტის დაკავება და მისი დაკავება მართველმა პარტიამ, ქართულმა უცნებამ შეაფასა, როგორც თქვა, ნაცების დასრულების საბოლოო ნაბიჯი იყო, მოკლედ ესე ითქვა. თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა შეიძლება ითქვას მიხეილ სააკაშვილის პოლიტპატიმრობაზე? კაფიოდ არის თუ არა გამოხატული ის კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია, რომ მიხეილ სააკაშვილს ამ ვითარებაში პოლიტპატიმრის სტატუსი მივანიჭოთ? საბჭო საპარლამენტო ასამბლეას აქვს მიღებული ერთ-ერთი რეზოლუცია, რომელიც განმარტავს პოლიტიკური პატიმარს, აძლევს იმ კრიტერიუმებს, რომლის მიხედვითაც იქნება შესაძლებელი შეიძლება თუ არა შეფასდეს ზათვის კონკრეტული დაკავება, კონკრეტული ადამიანი პოლიტიკურ პატიმრად და თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ამ კრიტერიუმების, ევროსაბჭოს კრიტერიუმების მიხედვით მოხდეს სააკაშვილის საკითხის შესწავლა. ხოლო ჩემი მოსაზრება პირადად ალბათ არის ის, რომ ერთის მხრივ არსებობს, რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას იგივე სისტემური დანაშაული, არსებობდა სისტემური დანაშაული, ვახსოვს ყველას, ხო, იგივე არა მხოლოდ გირგვლიანის საქმე, ძალიან ბევრი გახმაურებული საქმე, წამების ფაქტები, დემონსტრაციების დარბევები და სხვა მსგავსი დარბევები წინა ხელისუფლების დროს, ანუ არიან მსხვერპლნი, არიან დაზარალებულები და ეს ფაქტია და ამას ვერ ამოვარგობს. და ის, რომ მართლმადიდებლებს აქვს კითხვები წინა ხელისუფლებასთან გასაგებია, მაგრამ მეორე არის საკითხი, რა თქმა უნდა, როგორია ნდობა სასამართლოს მიმართ, ხო, მასპლებებ თუ არა მოსამართლები პოლიტიკურ დაკვირვებებს. და ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში ამის ნიშნები არსებობს, როდესაც მოსამართლეები, სამართალდამცველები ასრულებენ ხელისუფლების დაკვირვებებს და შეიძლება ითქვას, რომ ამას დამატებით კიდევ უფრო მეტად ართულებს ის მდგომარეობა, რომ მაგალითად იგივე სააკაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით პირველი ინფორმაცია არა უფლის სამართალდამცველ ორგანოების წარმომადგენლებმა გააცელეს, არამედ სწორედ პრემიერ-მინისტრმა, ხო, ანუ პოლიტიკურ განცხადებას აკეთებენ პოლიტიკოსები, პრემიერ-მინისტრი და სხვა თანამდებობები და ნაკლებს საუბრობენ მოსამართლეები ან პროკურორები და შეიძლება ითქვას იგივე ის განცხადებები, ხო, რომელიც მაგალითად ჩვენ მოვისმინეთ, უწყნარად არ იქნება სააკაშვილი მას დაუმატებელ კიდევ, ხო, სხვა შეიძლება სამართლებრივად იმაზე საუბარიოთ, რომ პოლიტპატიმრობა ავტომატურად არ უდრის იმას, რომ თავისთავად პირი არის უდანაშაულო, ხო? ხშირად აპელირება ხდება, რომ თქვენ გინდათ, რომ თქვა ამ ადამიანის დანაშაულები გვერდზე გადადოთ და გამოაცხადოთ პოლიტპატიმრად, ანუ თქვა უდანაშაულოდ. ბევრი ეგრევე ფიქრობს, ხო? რეალობაში სამართალი ამ ყველაფერს როგორ ხედავს? აი ეს რომ გაგვიმარტოთ, ჩვენ საინტერესოა. პოლიტიკური პატიმარი, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს აპრიორი, რომ მას რაიმე დანაშაული არ აქვს ჩადენილი, ხო? უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია ის გარემოებები, რომელსაც საუბრობ, რამდენად არის შექმნილი პირობები იმისთვის, რომ მართლმადიდებლობა იყოს, ნამდვილად დამოუკიდებელი იყოს, გამჭვირვალე იყოს ის გამოძიებაც ეფექტური და რეალურად არავის არ დარჩეს კითხვები, რომ ამ საქმეში არის რაიმე პოლიტიკური დაინტერესება, რომ ვიღაც არის დაინტერესებული პოლიტიკური ანგარის სწორებით და ის, რომ 9 წლის განმავლობაში არ ხდებოდა ექსტრადიცია, მოთხოვნა სააკაშვილის გადმოცემასთან დაკავშირებით და
რეალურად ამ შესაძლებლობა ხთ არსებობდა ცხადს განმავლობაში, მაგრამ ეს არ მომხდარა. ხო, იგივე ისაც მოხდა თუნდაც, როდესაც გიგნა საქმესთან დაკავშირებით სააკაშვილის მარტარის გამოტანილი განაჩენი, მაგრამ ამ საქმესთან დაკავშირებით იგივე ფიგურანტი მოსამართლეები, იგივე მორუსიძე, მაგათაც ეს არის დაწინაურებული. მეორე მოსამართლე ნაირა გიგიტაშვილი, მაგალითად უადოთ აირჩიეს ცოტა ხნის წინ და როდესაც ერთ საქმესთან დაკავშირებით ერთ ადამიანს ასამართლებ, მაგრამ ამ საქმეში მონაწილეს მაპირებს მოსამართლეებს ან აგუცი სამართალდამცავ ორგანოს წარმომადგენლებს აწინაურებ, ხო? რა თქმა უნდა, ეს აჩენს კითხვებს შეჭერჩევით სამართალთან დაკავშირებით. თუ საქართველოს მესამე პრეზიდენტი თქვა, არ შეწყვეტს შიმშილობას, ხო? როგორი და ასევე თუ გაგრძელდება ერთგვარი თქვა პოლიტიკური სიჯუტე სააკაშვილის თქვა ამ შემთხვევაში საქალაქო კლინიკაში გადაყვანის საკითხთან დაკავშირებით, ხო? და თუ თქვა არ მისცეს ამ თქვა ამ კონკრეტული სერვისის გამოყენების უფლება. როგორ შეიძლება ამ სიტუაციის განმოხდვა? თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? შესაძლოა თუ არა მაგალითად გამოიყენონ შეწყალების მექანიზმი, გამოყენებული იქნას. შეიძლება თუ იყოს თუ არა ამ შემთხვევაში ექსტრადირების მექანიზმის გამოყენება, როგორ ფიქრობთ თქვენ? პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მაქსიმალურად მოკლევადებში ის რისკები გამოიწოს, რომელიც დღეს დგას, ანუ საუბარი მაქვს ჯანმრთელობასთან ის ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ საკითხებზე და აუცილებელი არის მისი გადაყვანა შესაბამის პროფილის სამეცნიერო დაწესებულებაში და შემდგომ რა თქმა უნდა აუცილებელი არის დანარჩენი სხვა სამართლებრივი საკითხების გადაწყვეტა. რა თქმა უნდა შეწყალებაც არის ერთ-ერთი მექანიზმი, თუმცა არა ყველა შემთხვევაში, მოგესალმებით, არის აღძრული კვლავ კიდევ ერთი ახალი საქმე, რომელიც ამჟამად გამოძიების ეტაპზეა და რეალურად ამ საქმეს დაკავშირებით შეწყალების მექანიზმის გამოყენება შეუძლებელია. მეორე მხრივ ის რა თქმა უნდა სააკაშვილი არის უკრაინის მოქალაქე და ამ შემთხვევაში უკრაინასაც გააჩნია გარკვეული ინტერესი, თუმცა არის რა თქმა უნდა საკითხი უფრო მეტად პოლიტიკური, შეიძლება თქოს რომ სამართლებრივი გადაწყვეტილების მეთოდები შეიძლება თქოს ძალიან ნაკლებია. საქმესთან დაკავშირებით ეს უფრო მეტად პოლიტიკური თემა, პოლიტიკური საკითხია და მისი გადაწყვეტა არ იყოს ცოტა იყოს ძრთულად მოჩვენება ასე მოკლე მოადიან პერსპექტივაში. თუმცა ხიანობაში მაინც მნიშვნელოვანია, რომ სწორედაც რომ ასე თქვა, მოხდეს მისი საქმის განხილვა, შესწავლა, რომ ასე თქვა სხვა ტემპებით, რომ გამოირიცხოს ის რისკები, რომელიც დღეს დგას და ის თუნდაც იმ შიმშილობასთან დაკავშირებით. საინტერესო თქვენი ზოგადი შთაბეჭდილება და შეფასება იმის შესახებ, ხედავთ თუ არა საქართველოს პოლიტიკური თქვა წარმატების ფორმულას კოალიციურ მართველობაში და რამდენად რეალისტური მიგაჩნიათ ზოგადად ამ ტიპის პოლიტიკურ ფორმატზე გადასვლის შესაძლებლობა მეორე ტურის წინ? არის თუ არა ეს ერთგვარი თქვა პოლიტიკური კრიზისის განმუხტვასთვის გამოსავალი თქვენთვის? მე ვფიქრობ, ჩვენ ალბათ საზოგადოება უნდა გამოვიტანოთ დასკვნები, ხო, უკანასკნელ 30 წლის მანძილზე ჩვენ ფაქტიურად გვედგას პრობლემა, როდესაც ქვეყანაში იყო ერთპარტიული ხელისუფლება, ყოველთვის გამარჯვებული პარტია იღებდა აბსოლუტურად აკონტროლებდა ყველა ინსტიტუტს, ყველა დონეზე, შესაბამისად ეს უკვე გავლენას ახდენდა შემდგომ პროცესების განვითარებაზე. რეალურად არ მოხდა სამწუხაროდ პოლიტიკური კულტურის განვითარება, არც კოალიციური და ასე თქვა მრავალპარტიული სისტემის ჩამოყალიბებისკენ იყო გადადგმული ნაბიჯები, პირიქით პოლარიზაცია, რომელიც არსებობდა და კვლავ არსებობს. შეიძლება ითქვას, რომ პირიქით უფრო მეტად ხელს უწყობდა საზოგადოებაში არსებული პრობლემების გაღრმავებას და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალაუფლების თავმოყრა ერთ ვერტიკალში, ხო, ერთ კონკრეტულ ინსტიტუტში, რა თქმა უნდა, არის სერიოზული პრობლემა ქვეყნის განვითარებისთვის და უნდა მოხდეს სწორედაც, რომ ამ ძალაუფლების დეცენტრალიზაცია და უფრო მეტი მნიშვნელობა უნდა მიეცეს, თუნდაც იგივე სხვადასხვა ჯგუფების, სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების, საზოგადოებრივი ჯგუფების ინტერესების წინაპლანზე წამოწევას, რომ ისინიც იყვნენ ჩართული პოლიტიკაში, ჩართული იყვნენ საქართველოს მართვაში და არა მხოლოდ ერთი პატარა ჯგუფი, რომელიც დღეს მართავს ფაქტიურად აბსოლუტურად ყველა სტრუქტურას და ყველა სისტემას და მე სწორედაც რომ აქ მესახება სწორედაც ამ ძალაუფლების კონცენტრაციის წინააღმდეგ, ალბათ პირველ რიგში სწორედაც რომ ასეთი გადაწყვეტილებები კოალიციური მართველობა იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არსებობდეს საზოგადოებაში განცდა, რომ ყველა ჯგუფის, ყველა საზოგადოებრივი ჯგუფის ინტერესი რეალურად არის გამოხატული და მათ შეუძლიათ მონაწილეობა მიიღოს საქართველოს მართვაში და არა რამაც მხოლოდ ერთი ჯგუფი, ერთი კონკრეტული ჯგუფი, რომელიც
ხან ერთი პარტიის სახელით მოგვევლინება ხელისუფლებაში და აკონტროლებს აბსოლუტურად ყველა შტოს, ხან მეორე ხელისუფლების სახით და ჩვენ მეფიქროთ ამ 50 წლიან ისტორიის, უახლეს ისტორიის განმავლობაში არსებული პრობლემებიდან რაღაც დასკვნა უნდა გამოვიტანოთ და ნელ-ნელა ალბათ უნდა განვითარდეთ. ჩვენ გვინდა მართლაც ევროპული მომავალი და გვინდა ევროპული განვითარება. ალბათ ეს ალბათ არის ის თემა, ის საკითხი, რაზეც ალბათ ერთგვარი პრეცედენტი ალბათ უნდა გაჩნდეს ქართულ რეალობაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონოვიჩა საუბრისთვის და ყოველ შემთხვევაში იმედს ვიტოვებთ, რომ მეორე ტური 7 და სამართლიან გარემოში ჩატარდება და საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყანა განვითარდება იმ მიმართულებით, რაც თითოეული მოქალაქის არჩევანია, სურვილია. მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ხანსასავე. დიდი მადლობა.